ახლა კი ვნახოთ სიუჟეტი ისევ და ისევ ოპოზიციის სამოქმედო გეგმის ანატომიის შესახებ. ნაციონალური მოძრაობის გარშემო გაერთიანებული ოპოზიცია ისევ არეულობით და ქუჩის სცენარით ცდილობს მათი ლიდერის მთავარი დაუოკებელი სურვილის ასრულებას, ძალაუფლების ხელში ჩაგდებას. პოლიტიკური ჯოჯოხეთის შექმნა ყველა იმ პოლიტიკური სამიზნის ეკებიანეს მაჟორიტარები, ალანტის ხდომა, მთავრობის ხდომა სხვადასხვა დროს, სხვადასხვა ადგილას. გამარჯობა, სინამდვილეს ძალიან ახლოს არის, თუ ახლა გავშვით ფრონტს, ყველა მხრიდან შეუტევთ. ეს ის ოპოზიცია, რომელიც ხელისუფლებასთან მოლაპარაკების მაგიდიდან პირველი ვე მიზეზზე ადგა. ალბათ სხვა მიზეზსაც იპოვიდნენ ქუჩაში გასასვლელად, მაგრამ ამჯერად ეს მიზეზი გიგი უგულავას პატიმრობა გახდა. იმ უგულავასი, რომელსაც ახლა რატომღაც პოლიტპატიმრად მოიხსენიებენ, მაგრამ სულ რამდენიმე თვის წინ ბიუჯეტის ქურდად და ყაჩაღად მიიჩნევდნენ. გიგი უგულავა იყო სააკაშვილის რეპრესიული რეჟიმის ერთ-ერთი მთავარი ჯალათი. ეს ულმობელი ოპონენტების მიმართ დიდი მილიონების მკეთებელი და სისხლისამართ საქმეში შანს. ახლა შალვანათელაშვილი უგულავას თანამებრძოლია. იმ უგულავასი, რომლის თანამსახველები დიდძალი საბიუჯეტო სახსრების გაფლანგვაში სასამართლოს გადაწყვეტილებამდე ქვეყნიდან გარბიან. ქვეყნიდან უკვე დიდი ხნის წინ სამართალს გაქცეული ექსპრეზიდენტი კი ყოველი არჩევნების წინ ქვეყანაში რევოლუციური სცენარების შეთავაზებითაა დაკავებული. იუკედაოთ იმისა, რა შედეგები დადგება და იმედია, რომ შედეგი მაინც იქნება. ჩვენ გადავდივართ მასობრივ დაუმორჩილებლობის მოძრაობაზე. მე მოუწოდებ საქართველოს პოლიციას, დადგეს ხალხის მხარეს. უნდა ვთქვან პოლიციას, ყველანი კაგებთ პასუხს ძალიან კაცად. ბოლოს ვინ მისდაიჭერთ? შენ ნუ იმუქრები რა. დიდი მუქრები და ვერ გამემუქრები ვერ. იქო, შენაირები ჩამჟდა რა ციხეს? შენ ქალაქში ვარ, ასაკეთებ, ნორმალური ხარ რა. ნორმალური ხარ. კაი, კაი, კაი. სააკაშვილის დავალებით, მათი მუქარისა და ძალადობრივი შეტევის მთავარი სამიზნე ყოველთვის ის ინსტიტუციებია, რომლებიც რევანშისტული გეგმების განხორციელებაში ხელს უშლიან. აუცილებლად განკითხვის დღეს მოუწყობთ ბიზნა ევანს. დავიბრუნოთ ჩვენი ქვეყანა, დავიბრუნოთ ძალაუფლება. მემზადებით გამარჯვებისათვის. საფხევთ ნაკერავს. მათი გამარჯვების ერთადერთი გზა რომ არჩევნების ნაცვლად ქუჩა, ეს უკვე დიდი ხანია აშკარა. ძალაუფლების ხელში ჟანგდებისთვის დესტრუქციული ოპოზიცია მუდმივად ცდილობს სახელმწიფო ინსტიტუციების გამართულ მუშაობას შეუშალოს ხელი, ხან ცენტრალური გამზირის გადაკეტვით, სადაც მათი რევოლუციური და ძალადობრივი რეჟიმის სიმბოლოები ჩანს. ხაკის საკანონმდებლო ორგანოს პიკეტირებით და დაბოქლომებით. ან მომწავლელი ნივთიერების სხდომათა დარბაში დაღვრით, რომლის მიზანიც სხდომის შაშლა და საკანონმდებლო პროცესის შეჩერება იყო. ხანაც კი პარლამენტში შენობის შეჭრის მცდელობით და მისი დაკავების სურვილი. პარლამენტის შტურმის ჩავარდნის შემდეგ პროტესტის რადიკალიზაცია იმ ხალხს დააბრალეს, რომელსაც საკანონმდებლო ორგანოში თავად ეპატიჟებოდნენ. საინტერესოა, რა ჯგუფი იყო ეს აგრესიული ახალგაზრდები ჯგუფი, ცალკე, რომლებიც ყველას უტევდნენ, ვინც კი რაღაცა შვიდობიან ან რაღაცა მოლაპარაკებაზე იყო და რაღაცას. მაგრამ მოგვიანებით იყო მათი ლიდერის აღიარება. კიდე იყო ივანიშვილი 20 ივნისს და კიდე ცოტა და ეს რეჟიმი დაემხობოდა მაშინა ჩემი აზრით მომენტი გაშვებული იქნა. უფრო გვიან გიგი უგულავას დაპატიმრების შემდეგ ოპოზიციის ახალი გამწევი ძალის ბოკერიას მეუღლის პოსტი. სააკაშვილია გვარამიასთან და ნაცებისგან რაც დარჩა იმათ ეჩხუბება. ლიდერი ისაა, ვინც თავგანწირულიაო. ქაღალდზე ვიხართ, რა მნიშვნელობა აქვსო. რაქნას მეტი ამ კირკიტამ, შეხტიო, შეხტა და დაიჭირეს. ექვსი თვე ციხეში იჯდა. მელიას შევარდი ახლაო, დაძახა. იმანაც კაი შევიდეთო. მანდატი წაართვეს, დაჭერას გადაურჩა. ბრასლეტით დადის. უახლოეს და კიდევ უფრო შორეულ წარსულში მათი დესტრუქციული ქმედებების ერთობლიობა ნათელ სურათს ქმნის რეალურად რა სურთ და როგორ სურთ. მაგრამ უნდა თუ არ უნდათ, რა სურს მოსახლეობას ეს მაინც არჩევნებზე გადაწყდება. მანამდე კი ოპოზიცია მაინც იმ გზას მიყვება, რომელიც არ მიდის იქამდე, სადაც ასე ძალიან სურთ. მათ არ შევიწე პარლამენტში ისე. ნუ შევიჭრა ეხლა. ხო, პარლამენტი გამოიყვანო ყველა.